მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია, მე ნინო ზაუტაშვილი გახავართ და თქვენ უყურებთ ყოველდღიურ რეალურ სივრცეს. ყოველთვის მინდა შეგახსენოთ, რომ ეს გადაცემა კეთდება თქვენთვის და თქვენთან ერთად, ასე რომ მოგვაწოდეთ ყველა ეს ინფორმაცია და მასალა, რომელსაც თქვენ ჩათვლით საჭიროებთ და ჩვენ აუცილებლად მივაწოდებთ შესაბამის უწყებებს თქვენს მიერ მოწოდებულ ინფორმაციას. გარემოსა და ადამიანის უფლებადამცველი ორგანიზაციები დღეს ჭიათურას ეკოლოგიური და სოციალური კატასტროფის ზონად მიიჩნევენ. შავი ოქრო, იგივე მარგანეცი, რომელმაც 19 საუკუნის დასასრულს ქალაქი ააშენა, დღეს იქ არსებული პრობლემების ერთ-ერთი მთავარი საფუძველია. რა მიზეზებმა მიიყვანა ქალაქის სიღადაკის პირას და როგორია კრიზისული მდგომარეობიდან გამოსვლის გზები? ამ თემაზე გადაცემის პირველ ნაწილში სტუმრებთან ერთად ვილაპარაკებთ. სტუდიაში მოვიდა ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი მურმან ბარათაშვილი, პირდაპირ ეთერში კი ჭიათურის გამგებელი სულხან მახათაძე და ჭიათურის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი მალხა სერეთელი ჩაგვერთვებიან. შეგახსენებთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ექსკლუზიური მასალა გელოდებათ მანდაეთის მღვიმიდან, რომელსაც შესაძლებელია ჭიათურის რეალური სივრცე სრულიად შეცვალოს. მანამდე სალომე აფხაზიშვილს უნდა მოუსმინოთ, რომელიც ჭიათურას რამდენიმე დღის განმავლობაში სტუმრობდა და დღევანდელი გადაცემისთვის რეპორტაჟები სწორედ მან მოამზადა. მე მინდა ბატონ მალხაზის პასუხიც მოვისმინო. თვითონ ბატონ მალხაზ გესმით ჩვენი? მოგესალმებით ბატონ მალხაზ. თქვენ რას მიიჩნევთ იმ კონკრეტულ მიზეზად, რას დაასახელებთ, რამაც მიიყვანა ქალაქი და რეგიონი ამ მდგომარეობამდე? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა ჩვენი მუნიციპალიტეტის, ჩვენი რაიონის კირნეულ საკითხებზე მსჯელობისათვის. არა მიიყვანა რაიონი აი ამ ზომამდე, რაც რა მდგომარეობაში და დღეს იმყოფება. ეს არის მთელი ფაქტორები, რომელიც განაპირობებს აი ამ დღევანდელობას. ეს დაწყებული დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ პრაქტიკულად მტაცებლური დამოკიდებულება იყო და რჩება დღესაც მანგანუმის მიმართ. ის კომპანია, აი ბატონმა მურმანმა აღნიშნა, რომელიც ჩვენთან შემოვიდა 2006 წელს, წინაპირობა, წინა ხელისუფლებამ მასთან გააფორმა მემორანდუმი, სადაც უამრავ სხვადასხვა მარგალიტს ჩხალებში ხმარობ, რა თქმა უნდა, ამ ეცეთა, რომ 8 წლის განმავლობაში გარემოზე მიღენებული ზიანისათვის არ დაჯერიმდებოდა კომპანია და მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ. თავი რაც ხდება და რასაც ვითხოვთ ამ ჩემი როგორც მაჟორიტარი დეპუტატობის პერიოდში, ის არის, რომ მოუწოდოთ კომპანიას, ეს უკვე სახელმწიფოს მიმართავ დი და მიმართავ დღესაც, მოუწოდოთ კომპანიას, მოუწოდოთ იქ დასაქმებულ კომპანიებს იმ კანონმდებლობის დაცვა, რომელ კანონმდებლობას არსებობს საქართველოში ამ მიმართულებით. არსებობს ციაღის კანონი, არსებობს განმეზობოქმედების შეფასების და ლიცენზირებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ კანონები. სრული იგნორირებით მიმდინარეობს ამ კანონების სრული იგნორირებით მიმდინარეობს მანგანუმის მოპოვება. არავით არ ეს არის მოგეხსენება დამოწურვადი რესურსი და მისი არარაციონალური მოპოვება შეიძლება მომავალი თაობებისათვის ის რესურსი ამოწუროთ დღეს, რომელი რესურსითაც უნდა ეარსება თქვათ მუნიციპალიტეტს. არის უამრავი პრობლემა. შიდა ხელშეკრულებები, აი ის 2014 წელს თავრობის მცდელობა იყო, რომ აღეკრეთა დატაცებები, შეიქმნა ეგრეთ წოდებული საშუალო ფირმები. ძალიან მალე გამოჩნდა, რომ საშუალო ფირმების საქმიანობას დადებით შედეგს ვერ მოიტანდა მუნიციპალიტეტში და ეს მე განაცხადე ძალიან 2014 წლის მაისში თუ აპრილში შემოვიდა და ინგლისის ქვეში უკვე ვთქვი, რომ ბატონო მალხაზ, უკაცრავად უნდა შეგაწყვეტინოთ, ჩვენ დიდი ხანია უკვე საუბრობთ კომპანიის პასუხისგებლობაზე და თქო მნიშვნელოვანია, რაც აღნიშნეთ, თუმცა უთუოდ უნდა კითხოთ მუნიციპალიტეტსაც, ის თქო როგორ ასრულებს ამ პასუხისგებლობას, რომელიც მას მის რეგიონში მცხოვრები მოქალაქეების წინაშე აქვს. ხაზია წერეთელი კვლავ ხაზზე და მე აუცილებლად მინდა მას კითხო, როგორ თვლის და როგორ თვლის, რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ჭიათურისთვის აი ეს არაჩვეულებრივი მოღვივე. მივესალმები თქვენი სტუდიის სტუმრებს. მე იმედს ვიტოვებ, ქალბატონო ნინო, რომ იმ პრობლემებზე, რომელიც პირველ ბლოკში იყო საუბარი, კიდევ მომეწერა თქვენთან აი ამ თემებზე ლაპარაკის საშუალება. მე პირობას გაძლევთ, რომ აუცილებლად მოგეცემათ საშუალება თქვენი პრობლემებთან დაკავშირებით, რომ ისაუბროთ ნებისმიერ დროს.
და დღეს თუ თეატრი უფრო მეტად მედიასივრცეში და საერთოდ ქვეყანაში ცნობილია უფრო მეტად იმ პრობლემებით და მანგანუმით, დადგება ის დრო, როცა აი ასეთი შესანიშნავი აღმოჩენები და ასეთი შესანიშნავი ადგილები ჩვენს რაიონში ძალიან ბევრია და ამით გახდება საინტერესო და ამ თემებზე დავიწყებთ ლაპარაკს და იმ ტურისტული მარშრუტების თუ იმ საინტერესო ობიექტების დამითარებით, რომელთაც მოვიზიდავთ არა მარტო შიდა ტურიზმი, არამედ უცხო ასე ვთქვათ გარეთიდანაც მობრუნდებიან და ნახავენ ჩვენ მხარეს, რამდენად საინტერესო და რამდენად მიმზიდველია. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ახლო პერსპექტივის ამბავი არ არის, მაგრამ მთავარია მონდომება, მთავარია იმ პირველი ნაბიჯების გადადგმა, რომელიც აუცილებელია ამ მხრივ, და მე მგონი თეატრი საერთოდ თავისი ლანდშაფტით და თავისი ესეთი სილამაზით, მიუხედავად იმისა, რომ იქ არსებული პრობლემებისა, ძალიან მიმზიდველია ყველასთვის. თქვენ მოგეხსენებათ ახლა კიდევ ახალ დიდი პროექტი გახორციელდება, ასე ვთქვათ, საბაგიროების პროექტი, რომელიც თანამედროვე, ულტრა თანამედროვე ესეთ საბაგიროების შემატება ჩვენ ქალაქს. ჩვენ აუცილებლად გავაშუქებთ იმედია პირველები ამას და თუ ექსკლუზივს მოგცემთ ამ თემაზე, იქნება ძალიან სასიამოვნო ჩვენთვის. ამით იმედს ვიტოვებ, რომ აი ამ ხელა პროექტის განხორციელება ის ნიშნავს, რომ ქვეყანას ახსოვს თეატრი ძალიან კარგად. მართალია, ის ქმედითი ნაბიჯები ვერ არის გადადგმული, რომ ამ ხელა თანხის ჩადება, ეს ნიშნავს, რომ იქ ტურისტული მარშრუტებიც უნდა განვითარდეს, იქ ტურისტული მიმზიდველობა უნდა შეიქმნას და იმედია მანდაეთში აღმოჩენილი მღვიმე ერთ-ერთი წამყვანი იქნება ამ ხრივ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ახალს, მე გაძლევთ აქვე პირობას, რომ ჩვენ არაერთხელ დაუბრუნდებით ამ თემას და ყველაფერი ის, რაც მოხდება თეატრის გარშემო გვაინტერესებს და თავისთავად ხარია გულისხმობთ, რომ ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია ტურისტები, თუმცა პირველ რიგში საუბრობთ ამეთანხმება ალბათ ადამიანებმა უნდა იყოს თავი ყველაზე კარგად, ვინც ცხოვრობს თეატრში, ანუ ადგილობრივმა ცხოვრებლებმა და საბოლოო. რაც იმას ნიშნავს, რომ ამ თემას კიდევ დაუბრუნდებით. ბევრჯერ რეალურ სივრცეში. დიდი მადლობა მონაწილეობისთვის.